და კიდევ ერთი ტრენინგ სემინარი აჭარის მაღალმთიანეთში ხულოს იუსუფ ზოიძის სახელობის დრამატულ თეატრში საქართველოს კულტურის სამინისტროსთან არსებული სარეკომენდაციო საბჭოს თეატრმცოდნეობის ჯგუფმა ლაშა ჩხარტიშვილის, ლელა ოჩიაურის და მაკა ვასაძის შემადგენლობით ადგილობრივ მსახიობებს სემინარი ჩაუტარეს. სემინარის პირველი დღე ადგილობრივ მსახიობებთან თეატრალურ ხელოვნებაში მიმდინარე მსოფლიო ტენდენციებზე საუბარს დაეთმო. ტრენინგზე წარმოდგენილი იქნა ვიზუალური მასალა. ხულოს თეატრში სემინარი 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ეს გახლავთ ვორქშოპი ხულოს თეატრის მსახიობებისთვის, საგანგებოდ გაკეთებული მსოფლიო თანამედროვე თეატრსა და ქართულ თანამედროვე თეატრში. ჩვენ პარალელურად ვაჩვენებთ ვიდეო მასალას, რომელიც იმ მიღწევებს მოგვითხრობს, რომელიც ვითარდება მთელ მსოფლიოში და უახლესი პერიოდის თანამედროვე ქართული თეატრის შედევრები, რომლებიც დაიდგა თბილისის სხვადასხვა თეატრებში. რაც შეეხება თეატრალურ სივრცეს, ამ თემებზე მიდის საინტერესო ჩვეულებრივი დისკუსია და ეს მე ვფიქრობ, ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი და ყოველთვის უნდა ხდებოდეს აი ესეთი შეხვედრები, თანამედროვე თეატრზე საუბარი, დრამატურგიაზე საუბარი, თეატრმცოდნეებთან საუბარი, თეატრის თანამედროვე თეატრების განვითარებაზე საუბარი, მართლაც საინტერესოა.